კარგად არის მოვლენილი ნაბიჯები ახალი დამუშავებული. ო, აგერ არის უკვე, აგერ რაღაცა მთას. ზეცაში 400 იღებენ. ხო, აგე გინდა თქვენ სახლთან ისროვა. აგეთ კიდევ ოღონდ წელს სიმინდი არა ჰქონდათ. აგეთ კიდევ უფრო დიდი ნახე ამათ იმას ეძახება ხოლმე. გზა არ არის გზა. გიორგი, აგე იქ ზემოთ რო არის სოფელია, ეგ. ანუ პატარა დასახლებებია, ანუ მაგ დასახლებებში კიდე შეიძლება მეოთხედ მილიონად ან რაღაცა ან 300-400 ათასად სახლიანი ბინა იყიდო რა, ეზოიანი ბინა იყიდო რა. ქალაქში რაც შეეხება, ქალაქში არ ღირს. ჭუჭყში და ყახში და სადაც ეკოლოგია არ არის, არ ღირს. არ არის 10 კილომეტრად, 15 კილომეტრად, როდესაც მანქანა გყავს, ხო, ბავშვებისთვისაც უკეთესია. ხო, ამერიკაშიც არავინ, ჩვენები ქალაქგარეთებში არიან სულ რა, გელა ნინო, ყველგან რა, სად აღარ იცხოვრეს. პატარა ეკლესია აგერ არის მარჯვნივ და აქ იყიდი კიდე იმას. სად აღარ იცხოვრეს და ყველგან ალუბალი აქ ღირს კილო 4 ევრო. შენ კიდე რევაზი ხეზე.